ხო, უნდა იყო გვესაუბრა ძმანაშვილთა გვარის შესახებ. პირადად იყვნენ მოსული ამ გვარის წარმომადგენლები, ორგანიზებულად მოვიდნენ სხვათაშორის საგვარეულო წირვასაც დაესწრნენ და როგორც ჩანს ემზადებიან იმისთვის, რომ გვარი წარდგეს დასალოცად პატრიარქის წინაშე. აი გვარის წარმომადგენლებმა ითხოვეს მოგვეძია მასალა გვარის ისტორიის შესახებ და თუ საკმარისი აღმოჩნდებოდა მასალა, ამ შემთხვევაში გამოკვლევაც უნდათ, რომ წიგნად დაიბეჭდოს გვარის ისტორია. ასე აკეთებენ სხვა გვარებიც. ტირაჟით იბეჭდება გვარის გამოკვლევა იმ გაანგარიშებით, რომ რამდენი კომლიც არის ამ გვარში, იმდენი მაინც დაიბეჭდოს, რომ თვითოცალი მაინც შეხვდეს თვითო ოჯახს და ცოტა მეტიც, რომ მომავალში გვარი ბრალდება, ოჯახები იყრება და მომავალშიც რომ კონდეთ საშუალება ეს წიგნი გვარის ისტორია ყველა ოჯახში იყოს. ეს ერის კულტურის ნაწილია და რატომაც არა, სასურველია, კარგი ტენდენციაა, რომ გვარებში ასეთი სურვილი ჩნდება. ძმანაშვილთა გვარი ქიზიყური წარმოშობის გვარია, ქიზიყშია მათი ბუდე, აი უბატონო ქვეყანა აღმოსავლეთ კახეთის სამეფოს უკიდურეს აღმოსავლეთში. აქ არის განსახლებული გვარის უფრო მეტი ნაწილი. ოდენობით ეს გვარი საშუალო ოდენობას აჭარბებს, 560 სული დაახლოებით, შეიძლება უკვე 600-მდეც არიან რაოდენობით. საკმაოდ ძველი, შეიძლება ითქვას ძველი წარმომავლობის გვარია, მე-17 საუკუნის დასაწყისში, დამდეგს 1600-იანი წლების დამდეგს ეს გვარი უკვე ნახსენებია ქართულ წერილობით წყაროებში, როგორც არაერთ გზის გვითქვამს, პირველი ხსენება სულაც არნიშნავს, რომ იმ დროს ჩნდება გვარი. ვინც ის მანამდე რამდენხანს უკვე არსებობდა ეს გვარი, მაგრამ ჩვენამდე მოღწეულ საბუთებში 1600-იანი წლების დასაწყისში იხსენიება გლეხი ნასყი და ძმანაშვილი. მოწმედი ხსენიება ნასყიდობის საბუთში: ვინმე ჯახიაშვილს მიწა გაუყიდია და უყიდია ქუბაშვილს. აი ამ ასეთი ნასყიდობის წიგნების შედგენისას მომიჯნავე მამულის მფლობელებს, ასევე მოწმეებს, სოფლის თავკაცებს ასახელებდნენ ხოლმე, რომ ამ საქმის დამხტური და მოწამე არის თავად ღმერთი და კაცთაგან ეს და ეს ჩამოთვლიდნენ ხოლმე. აი მათში იხსენიება ალბათ იმ დროისათვის იმ სოფლის ერთ-ერთი თავკაცი და სანდო კაცი, ნასყი და ძმანაშვილი. ასევე 1600-იანი წლების უკვე მეორე ნახევრით თარიღდება კიდევ ერთი საბუთი, ნასყიდობის წიგნი. ბარათაშვილების, თავადი ბარათაშვილი ყმა მამულს ყიდის და ისევ თავადი ბარათაშვილი ყიდულობს. გვარის შიგნით დაწერილი ნასყიდობის საბუთია. და აქაც მოწმეებად იხსენიებიან გიორგი და თევდორე ძმანაშვილები. აი, სავარაუდოდ ეს ძმანაშვილები ქვემო ქართლის ძმანაშვილები უნდა იყვნენ, რამდენადაც საბარათიანოს მამულები ქვემო ქართლში იყო მოწინავე სადროშო. დიახ, და აი აქაც უცხოვრია, დღესაც არიან სხვათაშორის ქვემო ქართლშიც არიან ძმანაშვილები და ქიზიხშიც არიან. რამდენად ერთმანეთის მონათესავენი არიან, ამას უკვე გამოკვლევა გვიჩვენებს. ძველ საბუთებში ისტორიულად თუ დასტურდება ქვემო ქართლიდან ქიზიყში გადასახლება ან პირიქით ქიზიყიდან ქვემო ქართლში გადმოსახლება, ამ გვარის წარმომადგენლების უნდა აღინიშნოს, რომ ქიზიყიც და ქვემო ქართლიც საბარათიანო ორივე მოწინავე სადროშოები იყვნენ. ერთი კახეთის სამეფოს ლაშქარში მოწინავე სადროშოში გამოდიოდნენ ქიზიყელები და მეორეს მხრივ ქვემო ქართლის ქართველობა გამოდიოდა ქართლის სამეფო ლაშქრის მოწინავე სადროშოში. ეს
იმიტომ აღვნიშნეთ, რომ ორივე ამ ხარეს საკმაოდ მძიმე წარსული აქვს. შემოსევებს პირველი ხვდებოდა ეს მხარეები, მტერი სამხრეთიდან გვეძალებოდა როგორც წესი ხშირ შემთხვევაში. ომის დროს მოწინავე საძროშო პირველი შედიოდა, პირველი ებმეოდა ბრძოლაში, თუ კახეთის ლაშქარი მონაწილეობდა, ქიზიყელები, თუ ქართლის ლაშქარი მონაწილეობდა, საბარათიანოს მკვიდრი ქართული მოსახლეობა და ზარალიც შესაბამისად უფრო მეტი იყო და ამიტომ ქართულ მოსახლეობას გაუჭირდა ამ ხარეებში და ხშირი იყო გადასახლებები. აქედან გამომდინარე ქვემო ქართლიდან ქიზიყში გადასულიყო ზმანაშვილების ნაწილი სავსებით რეალურად გვეჩვენება, დაიფანტა ქვემო ქართლის გადარჩენილი მოსახლეობა სხვადასხვა მიმართულებით და ასევე პირიქითაც რომ მომხდარიყო და ქიზიყიდან გადმოსახლებულიყო ერთი შტო ქვემო ქართლში, ესეც სრულიად დამაჯერებლად გამოიყურება. ნახოთ, რას გვიჩვენებს კვლევა. ზმანაშვილთა გვარი იხსენიება 1804 წლის აღწერაში, სოფელი ბოდბე, სიღნაღის მაზრა. აი იმ დროს რამდენი კომბლი იყო და ვინ იყვნენ. 1832 წლის აღწერა ასევე ბოდბეში იხსენიება ეს გვარი და სხვადასხვა საბუთები. ზემო ბოდბეში ზედაშეები აქვთ დღესაც ზმანაშვილებს და იქ წინაპართა ნაფუძარს აკითხავენ. გვარის შიდა განშტოებები ახსოვთ. მიკროტოპონიმიკაში არის შემორჩენილი ამ გვარის ხსენება და სხვადასხვა მასალა. აი ძველი საბუთების ასლების ფონდში ხსენიება ასევე ზმანაშვილთა გვარი, ნახოთ რამდენ საბუთში და ასე შემდეგ. განსახლებაზე გვაქვს სხვადასხვა ინფორმაცია. ჰერეთშიც ყოფილან, შირაქშიც ყოფილან და სხვადასხვა. ერთ სიტყვით, ჩვენს ხელთ არსებული საბუთები საშუალებას იძლევა, რომ გამოკვლევა დაიწეროს ამ გვარის შესახებ და ნახოთ რა შედეგს მივიღებთ.